შეიძლება არ ხდეთ ნაკლები ფორმა რაღაცა ტიპის სერვისით. ზუსტად აი ამას ეხმაურება ეკონომიკური თვალსაზრისით და მე თუ ჩემი მოსავლით ან ადგილობრივ დონეზე არ არსებობდეს ესეთი ტიპის სერვისის მიმწოდებელი, არ დასრულებულა და ეს იყო მაგალითი იმისა, რომ გეჩვენებია. დღევანდელი შეხვედრა ეძღვნება სახელმწიფო პროგრამა აწარმოებს საქართველოში მიკრო და მცირე მეწარმეობის ხელშეწყობის ნაწილით გათვალისწინებული ღონისძიებების მეორე ფაზის დაწყებას. როგორც მოგეხსენებათ, აღნიშნული პროგრამა უკვე ძალაში არის 2015 წლის გაზაფხულიდან და მიზნად ისახავს საქართველოს რეგიონებში მიკრო და მცირე მეწარმეობის ხელშეწყობას ზოგადად. დღეს დაიწყო ამ პროგრამის მეორე ფაზა, ანუ საკონკურსო ეტაპის მეორე ფაზა და გაგრძელდება 2016 წლის 31 მარტის ჩათვლით. ამ პროგრამის და ამ პერიოდის განმავლობაში ამ პროგრამით დაინტერესებულ პირებს ექნებათ შესაძლებლობა, რომ ჩვენი სააგენტოს ვებგვერდზე მოახდინონ საკუთარი განაცხადის დაფიქსირება, ბიზნეს იდეის დაფიქსირება და შემდეგში უკვე მიიღონ, ანუ ეს იქნება პირველი ეტაპი ამ საკონკურსო პერიოდში ზოგადად. დღევანდელი ჩვენი შეხვედრა ზუსტად არის, ანუ საინფორმაციო შეხვედრების ციკლის დასაწყისი, რომელსაც ჩვენ ვახორციელებთ რეგიონებში. ამ პერიოდის განმავლობაში შემდეგი რამდენიმე კვირის განმავლობაში ჩვენ შეხვედრებს გავმართავთ ასევე საქართველოს სხვა რეგიონებში, სადაც მოსახლეობას მივაზვდით ინფორმაციას ამ პროგრამაში მონაწილეობასთან დაკავშირებულ მათთვის საინტერესო საკითხებს. კახეთში ეკონომიკური საქმიანობიდან გამომდინარე შეზღუდვა არ არსებობს. ყველა შეუძლია შემოიტანოს განაცხადი მას იმაზე, რაც ყველაზე მეტად დაინტერესებს მას და რაშიც ჭირდება ფული. ოღონდ ეს განაცხადი და ეს იდეა უნდა ჯდებოდეს გარკვეულ ლოგიკურ ფარგლებში. ანუ უნდა არსებობდეს რესურსი იმისათვის, რომ ეს პროექტი აქ დავაფინანსოთ. რასაც ჩვენ დავაფინანსებთ კახეთში, ის არ არის სავალდებულო, რომ დავაფინანსოთ მცხეთა-მთიანეთში ან შიდა ქართლში და პირიქით. რაც იქ აქტუალურია, იმის დაფინანსება სულაც არ არის საჭირო და აუცილებელი აი აქ კახეთის რეგიონში. კახეთში თავის სპეციფიკა არის და ჩვენ ამ სპეციფიკას ვითვალისწინებთ და სხვა რეგიონებში ასევე იქიდან გამომდინარე თუ იქ რა რესურსია და განათლების რა ცენზი, იმასაც აუცილებლად ვითვალისწინებთ. ვითვალისწინებთ პროფესიულ შესაძლებლობებს. აქვს თუ არა ადამიანს გარკვეული ჩვევები ან უნარები საქმის საკეთებლად, გაუკეთებია თუ არა მსგავსი რამ. თუმცა თუ გაკეთებული არ აქვს, მაგრამ გრძნობთ, რომ ადამიანი არის მზად ამისთვის, ჩვენ ვეხმარებით მას იმაშიც, რომ ეს დაიწყოს საქმე, რომლის მსგავსიც მას ჯერ არ გაუკეთებია. მიკრობიზნესის განვითარების ხელშეწყობის მიმართულებით ძალიან მნიშვნელოვანია ქვეყნის ეს სტრატეგია და ამ პროცესის განხილვის დროს მე კონკრეტული მოსაზრება დავაფიქსირე, მე შევთავაზე პრეზენტატორებს, რამაც საკმაოდ მოწონება დაიმსახურა, იმისათვის რომ აღნიშნული პრეზენტაცია ჩავატაროთ ჩვენ პროფესიული განათლების სასწავლებელში, მაგალითად თელავში კოლეჯ პრესტიჟში, იმისათვის რომ ადამიანები, ვინც ეგულებიან პროფესიულ განვითარებას და ისინი არიან პოტენციური ბენეფიციარები ამ პროექტების, მათ ჰქონდეთ კიდევ უფრო მეტი მოტივაცია იმისათვის, რომ კარგად დაეუფლონ შესაბამის პროფესიებს, რაზეც სწავლობენ და გამომდინარე აქედან კიდევ უფრო მეტად შეეწყოთ მათ ხელი, ჰქონდეთ კონკრეტული ინიციატივები, იდეები და საბოლოო ჯამში მივიდეთ იმ შედეგამდე, რა შედეგამდე თვითონ გვინდა ჩვენ. მნიშვნელოვანია, ძალიან ბევრი იმის სასარგებლო ის მივიღე. მე თვითონ სასათბურე მეურნეობა მაქვს, მაინტერესებდა თუ უფრო მოთხოვნადი რა არის, უფრო მეტი რა სითხოვენ დაფინანსებას, რის დაფინანსებას ჭირდება და რა ვიცი, ძალიან ბევრი სასარგებლო რჩევებიც მივიღეთ და კი, რა თქმა უნდა, გამომადგება ბევრი ისეთი რამ გავიგეთ.